ეთერში ახალი ცხრაზე სოფო ჩაკვეტაძესთან ერთად დღეს თქვენ ნახავთ. დაკითხვები გურიაში პოლიცია გლობალ ტივის აბონენტების პოლიტიკურ კავშირებს არკვევს. ამასთან დამთავრდება როდის მოვიდნენ? ეხლა იყო საათის. და რა გიქცენ რომ მოვიდნენ? ნუ წევრი ხომ ახალ ოცნებს. გითხრეს რომ ანტენები და რო დაგითხეს, რა გითხრეს? დაგიდგავს და ხმა მოგვეცით თუ ისე უბრალოდ დაგიდგეს და ჩვენ უთხარით რომ ჩვენი ნები. არ უთქვიათ ეს ჩვენი საჩუქარია და აიღეთ ეგეთი არ ყოფილა. მოვიდნენ თუ გნებავ დაგიდგავ და ამათი ინფორმაცია ეს იყო მეტი არაფერი. სანქცია განსხვავებული აზრის გამო სოფელ წინარეხში მცხოვრები დები გამდებელს ზეწოლაში ადანაშაულებენ. ადამიანები მივიდნენ ეს ნაციონალური მოძრაობა, რომ ადამიანს ელემენტარულად საარსებო პურის მაღაზიის გამყიდოს აუკრძალეს ჩემთვის პურის მოწოდება, იმიტომ რომ მე ვარ ოპოზიციონერი. მე რა პური უნდა უგზავნო? პური არა 40-დან და იყიდოს ადამიანს. უბრალოდ საუბარი ქონა ჩვენ. ეს იმედი ეგვეღო მოგვეყვანა, რაღაც ოჯახი ან წინწასული ყვან გავძლიერებული ყავით, ან რამე შველა ქონოდა. და შველა კი არა უბედურებაში წავედი. ჰიბრიდული სიმინდით დაზარალებულები, ოჯახი კახეთში, რომელიც კრედიტის გამო უსახლკაროდ დარჩა. შეიტყო სოფელმა და რაიონმა, რომ ჩვენ ოპოზიციური კანდიდატს დაუჭირეთ ხარი და ვემხრობოდით იმ კაცს, იმის მერე დაიწყო ჩემი დევნა. გლობალის ოფისების დაყადაღების შემდეგ პოლიცია მისი აბონენტების დაკითხვების პროცესი დაიწყო. გურიაში 2 საათის წინ გაათავისუფლეს ზაირა ჭედია. სამხარეო პოლიციის შენობაში მას რამდენიმე საათის განმავლობაში ერთსა და იმავე შეკითხვას აძლევდნენ. სამართალდამცველებს სურდათ მას დაწვრილებით აღეწერა ის პირები, ვინც ოჯახს გლობალ ტივის სატელიტური თეფშები დაუმონტაჟა. ჭედიას თქმით, მასთან ერთად პოლიციაში კიდევ 3 ადამიანს კითხავდნენ. დღეს დილიდან პოლიციამ ოზურგეთში ქუთაისის ქუჩა კარდაკარ ჩამოიარა. ისინი მოსახლეობას პოლიტიკური შეხედულებების შესახებ უსვამდნენ შეკითხვებს. ოზურგეთის მკვიდრი ზაირა ჭედიანს სამართალდამცავებმა შუადღის 12 საათისთვის საკუთარი ბინიდან ადგილობრივ პოლიციაში დასაკითხა წაიყვანეს. დაახლოებით 7 საათის განყოფილებაში ჰყავდათ, თუმცა როგორც თავად ყვება, ამ დროის განმავლობაში მის გარდა პოლიციამ კიდევ 4 ადამიანი დაკითხა. რატო დაიდგე ანტენა? რა გითხრეს? მითხრეს, რომ ივანიშვილი საჩუქარია და ამიტომ დავიდგი მეთქი. თქვენ ესე გითხრეს ნებატივის წარმომადგენელმა? ო, უფასოაო და ამიტომ დავიდგით, ხარა. მე არ ვიცოდი თუ გადასახადი იქნებოდა მერე და იგი, არაფერი არ ვიცოდი. ხელშეკრულებას ხომ მოაწერეს? კი, მოაწერე, არ წამიგითხავს, ისე მოაწერე ხელ. ტები მე ვიდნენ დილის საათებში, ახლა სულ თუ ხვა გაქვენ, უნდა ედგათ ანტენა. იბადონო ხარ არ დანაშაულია, დადგა აი ანტენა, რაი აბერუს ალაპარიბოდა იგი. ზაირა ჭედიას პოლიციაში გლობალ ტივისთან დადებული კონტრაქტით მიატანინეს. მისი თქმით, პოლიცია იმითაც დაინტერესდა, თუ ვინ დაუმონტაჟა ანტენა. თქვენ მხოლოდ 1 საათი მიმდინარეობს? კი, მეტი არა. და 1 საათის განმავლობაში გისვამდი მხოლოდ ერთ დემო მიკითხოს? ერთი და იმავე მიკითხოს, არა, სხვადასხვა მიკითხოს. და რა იყო ის სხვადასხვა მიკითხო? რა ვიცი, ისე ვარ დაღლილი, არც მახსოვს რა. დღეს დილიდან ოზურგეთში სამართალდამცავებმა გლობალ ტივის აბონენტების დაკითხვის პროცესი დაიწყო. კერძოდ მათ ქუთაისის ქუჩის ცხოვრებლები გამოკითხეს. როგორც მოსახლეობა ამბობს, პოლიციას აინტერესებდა გლობალ ტივის წარმომადგენლები ანტენების დაყენების სანაცვლოდ ითხოვდნენ თუ არა მოსახლეობის საარჩევნო ხმას. გითხრეს რომ ანტენები და რო დაგითხეს, რა გითხრეს? დაგიდგავს და ხმა მოგვეცით თუ ისე უბრალოდ დაგიდგეს და ჩვენ უთხარით რომ ჩვენი ნებით. ეს გვაქვს ხელშეკრულებით. მომოვაწერე ხელი, ხო წამიკითხე რა, ზე მომოვაწერე. ხო, გადავიხდი კაცო, ვირას გაჩუხებს, არც ივანიშვილი გაჩუხებს და არც არავინ. ჭედიას ოჯახმა ამ საკითხთან დაკავშირებით ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია უკვე ჩააყენა საქმის კურსში. ამ დროისათვის საიას წარმომადგენელი ჭედიების ოჯახში იმყოფება და საქმეს დეტალურად სწავლობს. სავალდებულო ტრანზიტი მომავალ კვირას პარლამენტში მასთერისთან დაკავშირებული განხილვები დაიწყება. საკანონმდებლო ინიციატივას მართველი გუნდი ბიუროს ხდომაზე წარმოადგენს. კანონის დამტკიცების შემთხვევაში ყველა საკაბელო ტელევიზია ვალდებულია თავის ფსელში ყველა ტელეკომპანია ჩართოს. შესაბამისი ინიციატივით პარლამენტს კამპანია ესშენ გეხებას მონაწილე ორგანიზაციებმა და ჟურნალისტებმა მიმართეს. ამ საკითხზე მართველი გუნდის თანხმობა ბუშინ პარლამენტის თავმჯდომარემ დაადასტურა.
არის კომერციული შეთანხმება, რომელიც წარმოადგენს ორი კომერციული სუბიექტის მოლაპარაკების თემას. მაგრამ არსებობს ერთადერთი გამონაკლისი ამ პრინციპიდან. ეს გამონაკლისი შეეხება საარჩევნო პერიოდს, როდესაც საზოგადოების განსაკუთრებული მნიშვნელობის და განსაკუთრებული ყურადღების საგანს წარმოადგენს სწორედ ინფორმაციის ხელმისაწვდომობა. ზუსტად იგივე კამპანია ეს შენგეხება თითქმის ორი თვის განმავლობაში უშედეგოდ ითხოვდა. მაშინ მართველმა გუნდმა მასკერზე უარი თქვა, თუმცა პოზიცია მალევე შეიცვალა და სავალდებულო ტრანზიტი მხოლოდ წინა საარჩევნოდ, ანუ ორი თვით დაუშვა. იმის დასტურად, რომ გლობალ ტივის ანტენების დაყადაღება მედიის გავრცელებისთვის ხელი შეშლასთან არაფერ შეშია. ბოლო დღეებში ჩვენ რაც ვიხილეთ, პროცესი არ უკავშირდება არანაირად მაუწყებლობის გავრცელებას. ეს იყო პირდაპირი მცდელობა ამ მომრჩევლის მოსყიდვის, საკმაოდ ძვირადღირებული საჩუქრის გადაცემის მიზნით. ამიტომაც ქართულმა სამართალდამცავებმა და ქართულმა მართლმსაჯულებამ ეს ღონისძიებები აღკვეთა. მართველ გუნდთან ერთად ევროპაში კარგად დაპროფირებულ მასკერის პრინციპს ევროპული ღირებულებების მიმდევარი კოალიცია ევროპული საქართველოსთვის მიუღებლად მიიჩნევდა. დღეს უკვე ამ თემაზე კომენტარს მეცხრე არხთან არაკეთებენ. სრული მარაზმი და იმედია, რომ ჩვენ პარლამენტში ამას სერიოზულად არ განიხილავენ. ეს კანონი თუ იქნა ესეთი სახით მიღებული, ან ეს საერთოდ განხილული, ეს იქნება უბრალოდ კერძო საკუთრების უფლების შელახვა. ის რაც მიუღებელი იყო არასამთავრობოების ერთი ნაწილისთვის, ტექნიკურად შეუძლებელი იყო თავად საკაბელო მაუწყებლისთვის. თუმცა ტექნიკურად შეუძლებელი პირველი კანონმდებლის განცხადების შემდეგ შესაძლებელი გახდა. როგორც მთავრობა ზანას ეგრე იქნება ბაქრაძემ თქვა, ის რომ საჩვენა იმაში აუცილებლად ჩვენ დავარდეთ საკაბელო ტელევიზიას და აუცილებლად გავშვან და იქნება ეგრე. საქართველოს უღარია და მე რა მე სავალდებულო ტრანზიტთან დაკავშირებით ცვლილებები მაუწყებლის შესახებ კანონში შევა. კანონ პროექტს მართველი გუნდი მომავალ კვირას წარმოადგენს და სამი საკომიტეტო და სამი სასესიო განხილვის შემდეგ დაამტკიცებს. როსტავი 2 იმედი საზოგადოებრივი მაუწყებელი მეცხრე არხი კავკასია მაესტრო და რეალ ტივი ეს იმ ტელეკომპანიათა ჩამონათვალია, რომლებზეც 1 ივლისიდან არჩევნების დასრულებამდე მედია მონიტორინგი განხორციელდება. დაკვირვების მიზანი მედია სივრცეში არსებული პრობლემების გამოვლენა არკვევას ჟურნალისტური ეთიკის ჩარტისა და სლოვაკური კომპანია მემო 98-ის წარმომადგენლები ჩაატარებენ. 1 ივლისიდან არჩევნების დასრულებამდე საქართველოს ტელევიზიებს ჟურნალისტური ეთიკის ქარტის მონიტორები დააკვირდებიან. მათ მომზადება სლოვაკური კომპანია მემო 98 სპეციალისტებთან გაიარეს. მონიტორინგის მიზანი საღის საარჩევნო გარემოს შექმნაა. დაკვირვება 11 ტელეკომპანიაზე, მხოლოდ პრაიმ ტაიმში 19-დან 24 საათამდე მოხდება. ჩვენ გვინდა, რომ ჩვენი მაყურებელი იყოს სწორედ მაღალ ეთიკური ჟურნალისტიკის მომხმარებელი და შესაბამისად მისი ინფორმირებულობის ხარისხის გაიზარდოს ეთიკური ჟურნალისტიკის კვალობაზე. მხოლოდ ასეთ მოქალაქე შეუძლია მერე მივიდეს არჩევნებზე და გააკეთოს ინფორმირებული არჩევანი. ჩვენს მიერ შერჩეული 6 მონიტორი დააკვირდება არა მარტო ფორმალურად კანონის მოთხოვნების დაცვას, არამედ მაუწყებელთა ქცევის კოდექსის სტანდარტების დაცვას მედია საშუალებების მიერ. და ეს იქნება უფრო ღრმა და უფრო ანალიტიკური, ვიდრე რაღაც ფორმალური და მარტივად ბალანსის დათვლა. დამკვირვებელთა თქმით, კვლევის მიზანი სატელევიზიო ბაზარზე არსებული პრობლემების შესწავლა და მათ მოსაგვარებლად გზების პოვნაა. ერთიკის ქარტის პარტნიორი ამ პროექტში არის სლოვაკური ორგანიზაცია მემო 98, რომელიც დაგვეხმარნენ მეთოდოლოგიის შედგენაში, ასევე ტრენინგები ჩაუტარეს მონიტორებს, მაგრამ მონიტორინგს განახორციელებს 6 ქართველი მონიტორი და შედეგები გამოქვეყნდება ყოველ ორ კვირაში ერთხელ და წინა საარჩევნო პერიოდში ყოველ კვირაში ერთხელ გამოქვეყნდება საჯაროდ ეს შედეგები. მხოლოდ აი ასეთი კვლევების შედეგად შეგვიძლია დასაბუთებულად მსჯელობა იმის შესახებ, თუ რა ტენდენციები შეიმჩნევა თითოეულ მედია საშუალებაში და რა სიმპათიები შეიმჩნევა ამ თუ იმ პოლიტიკური ძალის მიმართ. ჟურნალისტური ეთიკის ქარტის წარმომადგენლები პირველ ეტაპზე მონიტორინგის შედეგებს საზოგადოებას ორ კვირაში ერთხელ, ხოლო არჩევნების თარიღის გამოცხადებიდან ყოველ კვირას გააცნობენ. მედია მონიტორინგი წინა საარჩევნო პერიოდში ძალიან მნიშვნელოვანია, ასე ძალიან დიდი როლი აკისრია მას. გამომდინარე იქედან, რომ მედია მონიტორინგის შედეგად პრაქტიკულად იდება სურათი თუ როგორია ქვეყანაში მედიის დამოუკიდებლობის და პროფესიონალიზმის ხარისხი. კიდევ ერთხელ მოგესალმებით პირდაპირ. რუსთავი 2 იმედი საზოგადოებრივი მაუწყებელი მეცხრე არხი მაესტრო კავკასია და რეალ ტივი ეს იმ ტელეკომპანიათა ჩამონათვალია, რომელზეც 1 ივლისიდან ჟურნალისტური ეთიკის ქარტი ისა და მემო 98-ის მონიტორინგი დაიწყება. არჩევნების მოახლოებასთან ერთად ქვეყანაში პოლიტიკური ნიშნით ზეწოლის ფაქტები მატულობს ტრასპის რაიონის სოფელ წინარეხში ქართული ოცნების აქტივისტები დები მამასახლისები ამბობენ, რომ
სოფლის გამდებელმა მაღაზიის მეპატრონეს მათთვის პურის მიყიდვა აუკრძალა. როგორც ძები განმარტავენ, გამდებლის უკმაყოფილება ნაციონალური მოძრაობის დეპუტატთან შეხვედრის დროს მათ მიერ გამოთქულმა კრიტიკულმა მოსაზრებებმა გამოიწვია. სასაცილოა კიდე მეცინერო. კასპის რაიონის სოფელ წინარეხში ოპოზიციონერები პურის გარეშე დარჩნენ. როგორც ქართული ოცნების აქტივისტები ყვებიან, გამგებელმა მაღაზიის მეპატრონე გააფრთხილა მამასახლისებისთვის მათი ნათესავის მიერ გამოგზავნილი პური არ მიეცა. სადამდე მივიდნენ ეს ნაციონალური მოძრაობა, რომ ადამიანს ელემენტარულად საარსებო პურის მაღაზიის გამყიდო აუკრძალეს ჩემთვის პურის მოწოდება, იმიტომ რომ მე ვარ ოპოზიციონერი. არაფერი გენაცვალი, მე არაფერი არ ვიცი. ინფორმაცია არ დაგვიდასტურა მაღაზიის მეპატრონემ, რომელმაც მაღაზია სასტრაფოდ დაკეტა და იქაურობას გაეცალა. პურის აკრძალვის ამბავს ჩვენთან საუბარში არც წინარეხის გამგებელი ადასტურებს. მე რა პური უნდა უგზავნოს? პური არა 40-დან და იყიდოს სადაც უნდა. შიდა ქართლის საინფორმაციო ცენტრი, რომელმაც დების შესახებ ინფორმაცია პირველად გაავრცელა, წერს, რომ დებს მომხდარის საკუთარი ვერსია აქვთ. როგორც მამასახლისები ამბობენ, გამგებელი ნაციონალური მოძრაობის დეპუტატთან ცოტა ხნის წინ გამართული შეხვედრისას დების მიერ კრიტიკული მოსაზრებების გამოთქმით იყო უკმაყოფილო. გააფთრებული წავიდა იმის მაგირათო დაქვედრო და გულჩულა ხალხი და ტაშის კრით გაეცილებინა, სუ სხვა მომენტი და სუ სხვა სიტუაცია დახვდა. შეხვედრის უკმაყოფილება წინარეხის გამგებელს არც ჩვენთან დაუმალავს. სახელმწიფო წარმოადგენელი მოსული და იქ მოსვენა ხომ უნდა იყოს, რა გვინდა, გზა გვინდა, წყალი გვინდა და რაც საჭიროა. სულა თავისას გაიძახის, რა გაიყვეს, რა ეს იქნებოდა, ჩვენ სხვა გაგვეთებთ. დები ამბობენ, რომ მოგვიანებით უკმაყოფილო გამგებელი მათთან საყვედურის სათქმელად მივიდა. მისაყვედურა, მეორე დღესვე გათიშეს, გაუთიშეს აქ ხალხს წყლები. არც ექიმი ყავს, არც ამბულატორიაც არ არის ამ ხელა სოფელი. აბსოლუტურად არაფერი. აი, წარმოიდგინეთ, პირველყოფილი თემური წყობილების ზონაზე ვცხოვრობთ. გასაგებია, ზუსტად სკოლაც რომ არის გასაკეთებელი, გზაც რომ გვაქვს, წყლების გასაკეთებელია. უნდა გავაკეთო, აი ერთ კვირაში გამოიარეთ. ისიც გაკეთებული იქნება, რაღაცებს ვაკეთებთ, გასო, მაგრამ ერთდროულად არ გეთება, ხუთი სოფელი მაგენაცოლა და ვერ ამწუდები რა. სანამ წინარეხში ყველა პრობლემა მოგვარდება, მამასახლისების პურის საკითხი უკვე გადაწყვეტილია. დებს დღეს დილით მაღაზიიდან პური უპრობლემოდ გამოატანეს. ხელისუფლების მორული წარუმატებელი პროექტი კახეთში ჰიბრიდული პროექტის მონაწილე ოჯახი მოგების ნაცვლად უსახლკაროდ დარჩა. ბაკურციხელმა ლუაშვილებმა პროგრამაში ჩართვის შემდეგ ბანკისგან კრედიტი აიღეს. ამ ფულით დაახლოებით 10 ჰექტარი მიწის ნაკვეთი აიღეს იჯარით და სოფლის მეურნეობის კორპორაციასთან, რომელიც სათესლე სიმინდის გაცემას უზრუნველყოფდა, კონტრაქტი გააფორმეს. თუმცა კორპორაცია მათ სიმინდი აღარ მისცა, შესაბამისად ოჯახმა ვეღარც მოსავალი მიიღო და ვერც კრედიტი დაფარა. ჩვენს რეპორტაჟში ნახავთ, როგორ გამოასახლეს ნოდარ ლუაშვილი მამაპაპისეული სახლიდან მოხუც მშობლებთან ერთად. რა იქნება? სიცხეთ ვიქნები ალბათ საგმე. უკვე მესამე დღეა სოფელ ბაკურციხეში მცხოვრები ლუაშვილები ღიაცის ქვეშ ცხოვრობენ. ამის მიზეზი კი იპოთეკური სესხია, რომელიც ოჯახმა ჰიბრიდული სიმინდის პროექტის ფარგლებში აიღო. ეს სიმინდი ეგვეღო მოგვეყვანა, რაღაც ოჯახი ან წინ წასული ყვან გავძლიერებული ყავით, ან რამე შველა ქონოდა. და შველა კი არა უბედურებაში წავედი. ლუაშვილების ოჯახმა სიმინდის დასათესად 10 ჰექტარამდე მიწის ნაკვეთი იჯარით აიღო. გაფორმებული ხელშეკრულების მიუხედავად ლუაშვილებმა ამერიკული სიმინდის სათესლე მასალა ვერ მიიღეს. ოჯახმა სესხის დაფარვა ვეღარ შეძლო და ორი დღის წინ ისინი საკუთარი სახლიდან პოლიციის ძალით გამოასახლეს. გაგვიცხადეს, ბინა უკვე გვეკუთვნის ჩვენ, თქვენ აქ არაფერი აღარ წარმოადგენთ. ნუ, მიბრძანდით. გაგვიცხადეს ბინა და გამოვილით, ესე ვართ. კახეთის საინფორმაციო ცენტრი, რომელმაც ამ ოჯახზე პირველი რეპორტაჟი მოამზადა, წერს, რომ ლუაშვილები მათ მიმართ განხორციელებულ ამქმედებას განსხვავებულ პოლიტიკურ შეხედულებებს უკავშირებენ. მე მინდოდა და იმას დაუჭირე მხარი. და ეს რომ შეიტყო სოფელმა და რაიონმა, რომ ჩვენ ოპოზიციური კანდიდატს დაუჭირეთ ხარი და ვემხრობოდით იმ კაცს, იმის მერე დაიწყო ჩემი დევნა. სააკაშვილი გვეუბნება საერთოდ, არც საქართველოში არც ერთი მოსახლე არ უნდა იყოს დაჩაგრული. დაჩაგრა როგორია? ამაზე მეტი დაჩაგვრა რაღაც რა დღესაც ესენი არიან. ლუაშვილების ოჯახის ბრალდებას უსაფუძვლოს უწოდებს გურჯაანის მუნიციპალიტეტის გამგეობა. ჩვენთან პიროვნება არ არის მოსული, საერთოდ არ მოსულა და გარდა ამისა ჩვენ ტელევიზიასაც ძალიან ხშირად ჰქონდა გადიოდა ამ პერიოდში რეკლამები, რომ ხოლმე გაცემდა მუნიციპალიტეტ 1 ჰექტრამდე, 1 ჰექტრის ზემოთ უნდა მისულიყვნენ კორპორაციაში. ჰიბრიდული სიმინდის პროექტი მოსავლიანობის გაზრდის მიზნით სახელმწიფომ გასულ წელს დაიწყო. სათესლე მასალის შესაძენად იპოთეკური სესხი კახეთში მცხოვრებმა ოჯახების დიდმა ნაწილმა აიღო. სიმინდის მოსავალმა არ გაამართლა. ლუაშვილების მსგავსად უსახკაროდ დარჩენა შესაძლოა ათობით გლეხს დაემუქროს.
რუსთავის საცურაო აუზი და პრეზიდენტის მორიგი დაპირება ამჯერად რუსთაველი წარჩინებული მოსწავლეებისთვის. მიხეილ საარტაშვილის დანაპირების მიხედვით ისინი საცურაო აუზით უფასოდ ისარგებლებდნენ. ახლა კი ირკვევა, რომ ეს შეღავათი 1000-ან მოსწავლეებზე მხოლოდ მე-5 კლასის ზევით გავრცელდება. აუზის გახსნაზე პრეზიდენტმა ისიც განაცხადა, რომ სპეციალური ფასდაკლება იმოქმედებს დევნილებისთვის, სტუდენტებისა და სოციალურად დაუცველი მოსახლეობისთვის. ჟურნალისტებმა კი გაარკვიეს, რომ შეღავათებით საბიუჯეტო ორგანიზაციებში დასაქმებული პირები და მათი ოჯახის წევრებიც ისარგებლებენ. პრეზიდენტმა 20 ივნის რუსთაველ წარჩინებულ მოსწავლეებს საცურაო აუზის გახსნა ახარა და განუმარტა, რატომ არის 1000-ნობა რუსთავში სახარბიელო. აქ იქნება სიარული უფასოდ და ნებისმიერ დროს. ესე იგი, რუსთავში 1000-ნობა არის ძალიან მაგარი საქმე. იმიტომ რომ თუ 1000-ანი ხარ, ესე იგი, იღებ კომპიუტერს და აუში ყველაზე მაგარ აუში საქართველოს შეგიძლია როცა კიდე მოხვიდე და იარო იცურაო. მარიამ ხუთიშვილი წელს მე-5 კლასში გადავიდა. გოგონა ფრიადოსანია და აუზზე იმ იმედით მივიდა, რომ პრეზიდენტის დაპირების თანახმად გამაჯანსაღებელი კომპლექსით უფასოდ ისარგებლებდა. ასე გითხრეს, რომ ძალა შევიდა დღეიდან, რომ მე-5 კლასიდან იღებენ ბავშვებს, მე-4 კლასიდან აღარო. და ამიტომ ხო, წარჩინებულად ვინც დაამთავრებს. გამოაცხადა ნამდვილად უყურე და რა ვიცი, ალბათ რაღაც შეიცვალა, ბევრი ბავშვები არიანო და უარი განაცხადეს. პრეზიდენტმა მაშინ ისიც აღნიშნა, რომ საზოგადოების გარკვეული ნაწილისთვის მისი ფონდის დაფინანსებით აშენებულ აუზზე ადგილი არ იქნებოდა. მეხმარებით, ვისაც არ აქვს ამის საშუალება სოციალურად გაჭირებულ სხვებს, რომ იმათაც იარონ აქ და შესაბამისად გაიკაჟონ. მოკლედ ეს არის აუზი პირველში თქვენთვის. ეს არ არის აუზი, ესეც ცხვირაწეული ხალხისთვის. ინტერნეტ გამოცემა Forge-ის ჟურნალისტი ვარაუდობს, რომ ცხვირაწეულ ხალხში პრეზიდენტმა მყარი სოციალური სტატუსის მქონე ადამიანები იგულისხმა. ამიტომ მისთვის ინფორმაცია საბიუჯეტო ორგანიზაციებში დასაქმებულთა შეღავათებზე მოულოდნელი აღმოჩნდა. არის შეღავათების სახელმწიფო სამსახურში მყოფი მოქალაქეებისთვის. დავინტერესდით და თან აღნიშნავდა, რომ აი ამ შეღავათებით ამ დარჩენილ თანხას 50% სახელმწიფო სამსახურში მყოფ მოქალაქეებს უხდის ადგილობრივი თვითმმართველობა. მეცრიარხს ხელში ჩაუვარდა რუსავის საკრებულოს 163 დადგენილება და ადგილობრივ თვითმმართველობასა და საცურაო აუზს შორის გაფორმებული მემორანდუმი, საიდანაც დასტურდება ინფორმაცია საბიუჯეტო ორგანიზაციების თანამშრომლების და მათი ოჯახების შეღავათებთან დაკავშირებით. დასვენების დღის გამო ადგილობრივ თვითმმართველობაში არავინ დაქვდა. საცურაო აუზის ადმინისტრაციამ კი კომენტარზე უარი განაცხადა. მეტიც, გადამღები ჯგუფის მუშაობას უსაფრთხოების სამსახურის უკმაყოფილება მოჰყვა. ხანმოკლე სატელეფონო საუბრის შემდეგ დაცვის სამსახურმა მეცრიარხს ტერიტორიის დატოვება მოსთხოვა. ეთერში ახალი 9-ზე დაახლოებით 3 საათის წინ პარტია განახლებული საქართველოსთვის წევრი 65 წლის ვალერი გაბელია დაიტაცეს. როგორც თვითმხელველებმა პარტიის წარმომადგენლებს აცნობეს, ვალერი გაბელია სამოქალაქო ფორმაში ჩაცმულმა 7-მა შეიარაღებულმა პირმა მანქანაში მაშინ ჩასვა და წაის ბახტრიონის ქუჩაზე ნათესავის სახლის წინ იმყოფებოდა. პარტიის წევრებს ძალოვანი სტრუქტურებიდან აცნობეს, რომ ვალერი გაბელია მოწმის სტატუსით უნდა დაკითხონ და მალე გაათავისუფლებენ. პარტიაში აცხადებენ, რომ გაბელია სამეგრელოში 12 მაისს ჩატარებული დევნილთა ფართომასშტაბიანი შეტრების ორგანიზებისთვის დააკავეს. ეს მანქანა არის კეჯაკე 252, კეჯაკე 252, ნასრისფერი ჯიპი, 7 სამოქალაქო ფორმიანი ადამიანი და დაეტაკა უცებ მისვიდნენ და აიყვანეს ბატონი ვალერი, მითუმეტეს მას ხელი აქვს პლატინაში ჩასმული, ძალიან მძიმე მდგომარეობაში, სხვადასხვის მარჯვენა და მეც რო ამერიკა დაკავების დროს ეთქობა, უნდა და ჩემთვის შეეტყობინებინა, მე ვაძლევდი ინტერვიუს ერთ-ერთ გაზეთს და უცებ მითხრა, უცებ გავიგეხმა, რომ ხელი მეტკინა, ბიჭო, რა ხდება, მე მეგონა რა ხდება, მე გამიგვირდა. იგი ამ დროისთვის იმყოფება რუსთავის სოდის განყოფილებაში. ჩვენ როგორც პოლიტიკური პარტია განახლებული საქართველო აცხადებთ, რომ უკვე 12 მაისიდან მოყოლებული განსაკუთრებული სისასტიკით ხორციელდება დაბადება ჩვენი პარტიის წევრების მიმართ, აქტივისტების მიმართ. ისინი მუდმივად მოითხოვენ მათგან, რომ შეწყდეს ის პოლიტიკური პროცესი, რომელსაც აწარმოებს ჩვენი პოლიტიკური პარტია და ჩვენ მინდა მივიმართოთ ამ შემთხვევაში საქართველოს ხელისუფლებას, რომ არ ვაპირებთ გაჩერებას. ოლიგოპოლიები ფარმაცევტულ სფეროში არასამთავრობო ორგანიზაციის დასკვნას სააფთიაქო ქსელის 3 წამყვანი ფირმა ერთობლივად ეხმაურება. როდესაც საქმე ბიზნეს იმით ეხება, კონკურენტი კომპანიების პოზიციები იდენტურია. მედიკამენტების ფასის ხელოვნურად გაზრდის ბრალდებას ავერსი, პსპ და ჯიპისი დღეს ერთდროულად დაუპირისპირდა. ორგანიზაცია საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს დასკვნა მათთვის არაკვალიფიციურია. პროტესტის მიუხედავად კვლევის ავტორები მოსაზრებას არ ცვლიან და წამლების ფასწარმოქმნის უსამართლოს თემაში ჩარევას სახელმწიფო უწყებებისგან ითხოვენ.
მედიკამენტების ბაზრის შესახებ გამოქვეყნებული ანგარიში სამი ფარმაცევტული გიგანტისთვის შეურაცხყოფელი აღმოჩნდა. კომპანიის დამფუძნებლები კვლევის შედეგებს უპირისპირდებიან. ბიზნესმენებისთვის მონაცემები არარეალურია. სამივე კომპანია კარტელურ ურთიერთგარიგებას კატეგორიულად უარყოფს და განმარტავს, რომ ფარმაცევტულ ბაზარზე ჯანსაღი კონკურენციაა. კვლევის ავტორებს ჩვენთან არც წერილობით მოუმართავთ, არც პირადი კონტაქტი ქონიათ და არც წერილობითი კონტაქტი ჩვენთან არ ყოფილა. მაინდამაინც ვიღაცას არსიამოვნებს, რომ საქართველოში არის ადგილობრივი წარმოება და ის, რომ ადგილობრივი წარმოების წილი თანდათან იზრდება და მცირდება უცხოური მედიკამენტების წილი. საფტიაქო მეწარმეთა მტკიცებით ბაზარზე 54%-იანი ჯამური ხვედრითი წილი კომპანიებს მედიკამენტების ფასწარმოქმნაში გავლენის ბერკეტებს არაძლევს. სამივე ქსელის მეპატრონე აცხადებს, რომ იმპორტირებულ წამლებზე ფასნამატი 100-ის ნაცვლად მხოლოდ 25%-ია, რომლიდანაც ფირმების ყველა საოპერაციო ხარჯი ეფარება. ეს არის ელემენტარული მონაცემები, რომელიც არის ჯანდაცვის არის საიტზე დადებული, არის შემოტანა ექსპორტი დაუშვეთ ჯამური მედიკამენტების მიხედვით, სადაც დაფიქსირდა შემოტანის ფასი და ელემენტარული არითმეტიკით შეიძლება ავიღოთ დღევანდელი გასაყიდი ფასი და ნახოთ რამდენი გამოვა ბაზარი და ეს არის ბევრად ნაკლები. ბიზნესმენების ბრალდებას ბრალდებით უპასუხობენ კვლევის ავტორები. ფაქტს, რომ დასკვნაში სამი კომპანიის მონაცემები ვერ აისახა, ორგანიზაციაში წერილობითი მოთხოვნების იგნორირებით ხსნიან. გამოქვეყნებული შედეგების მართებულობაში კი არასამთავრობოები ისევ დარწმუნებულები არიან. მათ ძალიან ბევრი შესაძლებლობა ჰქონდათ, რომ ეს ინფორმაცია ჩვენთვის მოეწოდებინა. რა ინფორმაციაზეც ისინი საუბრობენ? ეს ინფორმაცია საზოგადოებისთვის უცნობი იყო და კარგია, რომ ეხლა ჩვენ ვიცით ეს ყველაფერი და შეიძლება ამასთან დაკავშირებით დამატებითი მოკვლევა დავიწყოთ და დისკუსიებიც დავიწყოთ. ფარმაცევტულ დარგში კარტელური ინტერესების შესახებ მორიგი ანგარიშის გამოქვეყნება საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველო ორ დღეში ისევ გეკმაყოფილა. მედიკამენტების გაზრდილ ფასებსა და კომპანიების ფარულ გარიგებებზე სიმართლის დამტკიცებას ორგანიზაცია ორ შაბათსაც შეეცდება. 1995 წლის 24 აგვისტოდან დღემდე საქართველოს კონსტიტუციაში 29 შესწორება და 23 ცვლილება შევიდა. განსაკუთრებული აქტიურობა ქვეყნის ხერხემლის შეცვლაზე ვარდების მთავრობის მოსვლის შემდეგ დაიწყო. ერთ-ერთი ბოლო ცვლილება, რომელმაც აზრთა სხვადასხვაობა გამოიწვია, ევროკავშირის მოქალაქეებისთვის არჩევნებში მონაწილეობის უფლების მინიჭება იყო. საზოგადოებაში გავრცელდა აზრი, რომ ქართულ რეალობაში კონსტიტუციის კონკრეტულ პიროვნებებზე მორდება უკვე ჩვეულებრივი მოვლენაა. საქართველოს კონსტიტუციაში ვარდების რევოლუციის შემდეგ 23 ცვლილება შევიდა, თანაც ისე, რომ ამ ცვლილებებით რამდენიმე ათეული მუხლი შეიცვალა. პოცდამის უნივერსიტეტის პროფესორი დიტერ უმბახი კონსტიტუციისადმი ასადამოკიდებულებას მიუღებლად მიიჩნევს. კონსტიტუცია არის ზოგადი დოკუმენტი, რომელიც ზოგად მიმართულებებს განსაზღვრავს და ის არ არეგულირებს ერთეულ შემთხვევებს. შესაბამისად, ის იშვიათად უნდა შეიცვალოს. არ შეიძლება საკონსტიტუციო ცვლილება მიმართული იყოს ცალკეულ შემთხვევაზე. უნდა გავითვალისწინოთ კონსტიტუციის ღირებულება და მნიშვნელობა. ეს არ არის კანონის საგზაო მოძრაობის შესახებ. ამიტომ ასეთი აქტის ხშირი ცვლა დაუშვებელია. უცხოელი ექსპერტის მოსაზრებას ნაწილობრივი ზიარებს კონსტიტუციონალიზმის კვლევის ცენტრის ხელმძღვანელი ავთანდილ დემეტრაშვილი და ამბობს, რომ კონსტიტუციაში შეტანილი ცვლილებები ბოლო დროს შექმნილი პოლიტიკური ვითარებიდან გამომდინარე აუცილებელი იყო. კონსტიტუციის ხშირი ცვლა და მეტად რე მისი მორგება ერთ კონკრეტულ პიროვნებაზე, ნუ არწერია, მა უნდა ბიძინა ივანშვილზე რომ არის ეს ნორმა, მაგრამ ხო ვიცით რისთვის არის გაკეთებული ეს, ხო? რა თქმა უნდა არასასურველი არის, მაგრამ მე ვთვლი, რომ ამ შემთხვევაში ეს ნოვაცია ამართლებს თავის მიზანს. საქართველოსგან განსხვავებით ამერიკის შეერთებულ შტატებში 225 წლის მანძილზე კონსტიტუციაში სულ 27 ცვლილება შევიდა. ყახიყურაშვილის მტკიცებით კონსტიტუცია ქვეყანაში მიმდინარე პოლიტიკურ რეალობას უნდა შეესაბამებოდეს. ის დინამიურად ცვალებადი აქტია, განსაკუთრებით იმ ქვეყნებში, სადაც კონსტიტუციური განვითარების პროცესები სწრაფად ვითარდება და ყველა შემთხვევაში კონსტიტუცია უნდა ასახავდეს იმ პოლიტიკურ რეალობას, უნდა შეესაბამებოდეს იმ პოლიტიკურ რეალობას, რაც ქვეყანაში არსებობს. ექსპერტები ერთხმად აღიარებენ, რომ კონსტიტუცია უზენაესი კანონია და ხშირად არ უნდა იცვლებოდეს. საჭიროების შემთხვევაში კი ცვლილება საზოგადოების პოლიტიკურ ნებას უნდა ასახავდეს. ბაგრატის ტაძრის რესტავრაცია ლიფტისა და შუშის იატაკის გარეშე გაგრძელდება. საპატრიარქოს მიერ გავრცელებულ განცხადებაში ნათქვამია, რომ ტაძრის დასავლეთ მკლავის პროექტის ავტორი ანდრია ბრუნო გარდებით მოიკიდა ეკლესიის მოთხოვნას. იტალიელი არქიტექტორი ახლა უკვე ახალ პროექტს წარადგენს, სადაც შუშის ნაცვლად ქვის ფაქტურასთან მაქსიმალურად მიმსგავსებული მასალა იქნება გამოყენებული, რათა დაუმახინჯებლად აღდგეს ტაძრის შიდა სივრცე. მხარეებმა შეთანხმებას გუშინ კულტურის სამინისტროში გამართულ შეხვედრაზე მიაღწიეს.
Ბაგრატის ტაძრის რესტავრაცია ისე გაგრძელდება, რომ არც ლიფტი დამონტაჟდება და არც შუშის მასალა იქნება გამოყენებული. ამის შესახებ საქართველოს საპატრიარქომ ოფიციალური განცხადება გაავრცელა. საპატრიარქოს ოფიციალურ განცხადებაში ნათქვამია, რომ კულტურის სამინისტრომ ეკლესიის თხოვნა გაითვალისწინა. ტაძრის დასავლეთ მკლავში შუშის ნაცვლად გამოყენებული იქნება ქვის ფაქტურასთან მიმსგავსებული მასალა, რომელიც ტაძარს ძველიერს დაუბრუნებს. პირველი რაც ხდება, ეს იქნებოდა დაკვდებოდა, ეს იქნებოდა შუშის იატაკი, პატრონიკე გადახურული შუშის იატაკით და ქვემოდანაც შუშა იქნებოდა. Ну პირველი ეს იქნებოდა შემამზადებელი და შენ დაგხვდებოდი ტაძრის საერთო სივრცეში. აი ეს იყო ჩვენთვის მიუღებელი. ჩვენი მოთხოვნა იყო მეორე ესე, რომ აღდგენილიყო ის გამიჯნავი, ესე ვთქვათ, არქიტექტურული ელემენტები, რომელიც ჰქონდა ბაგრატის ტაძარს თავიდანვე. ამის შესახებ საპატრიარქო ბაგრატის დასავლეთ მკლავის პროექტის ავტორთანაც შეთანხმდა. მან ითხოვა გარკვეული დრო, რომ იგი ამ ჩვენს წინადადებებს მოიფიქრებს, უკვე გაღალზე გადაიტანს და გამოგიგზავნის. ჩვენ ისე ვნახავთ ამ მის ნამუშევარს და აქედან გამომდინარე შევჯერდებით, ესე იგი შეიძლება კიდევ გქონდეს რაიმე შენი. ანუ ეს არის უკვე დიალოგი, ეს არის მუშაობის პროცესი. საპატრიარქო კიდევ ერთხელ ადასტურებს, რომ ხარს უჭერს ბაგრატის ტაძრის აღდგენას. პატრიარქის პოზიციის შესახებ გუშინ გაცხადება კულტურის მინისტრმაც გააკეთა. ბუნებრივია, პატრიარქი მომდომებულია, რომ განახლდეს ბაგრატის რესტავრაციო სამუშაოები, იმიტომ რომ ამ წუთას ჩვენ უბრალოდ გავჩერდით ეს კონტაქტის და პატივისცემის ნიშნად და როგორც კი საბოლოო ესეთი და ეხა მაგიდოთ არდება თუ ხდებით პრეზენტაცია, ამის შემდეგ ბუნებრივია ჩვენ გავაგზელებთ იტალიელმა არქიტექტორმა ანდრია ბრუნომ ტაძრის დასავლეთ კალთის ახალი პროექტი რამდენიმე დღეში უნდა წარმოადგინოს. საქართველოს საპატრიარქომ მრევლი სხვადასხვა სერტის მიერ დაგეგმილი ღონისძიებების შესახებ განცხადებით გააფრთხილა. საპატრიარქოს განცხადებაში ნათქვამია, რომ სასტუმრო ამბასადორში შეჭრებას ერთ-ერთი კონფესია აწყობდა, მოგვიანებით სასტუმროში კონფერენცია გააუქმეს. მეცხრე არქმა ღონისძიების ორგანიზატორი მოძებნა და მას დაესაუბრა, აღმოჩნდა, რომ კონფერენცია სასტუმრო ამბასადორში ორგანიზაციას სახელწოდებით საქართველოს გაერთიანებული სამოციქულო ეკლესია ატარებდა. რელიგიურ ჯგუფში ამბობენ, რომ ჯგუფში გაწევრიანებას არავის აიძულებენ. სასტუმრო ამბასადორში კონფერენცია ღმერთის სიტყვასული წმინდა განკურნება საქართველოს გაერთიანებული სამოციქულო ეკლესიის წარმომადგენლის მიერ იყო ორგანიზებული. მისი თქმით, ეს რელიგიური ჯგუფი ამერიკაში დაახლოებით 200 წელია არსებობს. საქართველოში კი მხოლოდ ერთი წლის წინ დაარსდა. კონფერენცია მას შემდეგ ჩაიშალა, რაც საპატრიარქომ საკუთარი მრევლისადმი მიმართვა გამოაქვეყნა. ჩვენ სექტა არ ვართ. ჩვენ ჯგუფში გაერთიანებას არავის ვაიძულებთ. ეს მათი ნებით ხდება. ჩვენ შეკრებებზე ლოცულობთ და ვკითხულობთ ბიბლიას და ვსწავლობთ მას. ვერ ხვდები, რატომ წარმოიშვა ამხელა პრობლემა. საქართველოში ხომ რელიგიის თავისუფლებაა. საპატრიარქოს მიერ გავრცელებულ განცხადებაში ტოტალიტარულ სექტად მაჰარიშის ტრანსცენდენტული მედიტაციის ცენტრის არის მოხსენიებული. ამ ცენტრს დევიდ ლიჩის უკრაინის ფონდი აფინანსებს. აღნიშნული ცენტრი და ფონდი ერთ-ერთ ტოტალიტარულ სექტას წარმოადგენს. შეგახსენებთ, რომ ქუჩაში მოწოდებული ერთი შეხედვით გაურკვეველი წარმოშობის ფურცლებისა და ბროშურების უკან, როგორც წესი, საქართველოს მართლმადიდებლური სამოციქულო ეკლესიის მოწინააღმდეგე რომელიმე სექტად დგას. ცენტრში აღნიშნული ინფორმაციას უარყოფენ და ამბობენ, რომ იქ ადამიანებს მხოლოდ სტრესის მოხსნას შეეხმარებიან. პროგრამა ნაშავა ცენტრა. ჩვენი მედიტაციის ტექნიკა რაიმე ჩვევების ან ღირებულებების შეცვლას არ მოითხოვს. მას რწმენაც კი არ ჭირდება. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვერ ვიქნებით ვერანაირი სექტა, მით უმეტეს ტოტალიტარული. სასულიერო პირების საზოგადოებას რელიგიურ ჯგუფებთან ურთიერთობისას სიფრთხილისკენ მოუწოდებენ. ადამიანები არ უნდა იყოს ძალიან მომზადებული, რომ სექტანთან დიალოგი გამართოს. ან ჯობს მასთან არ ქონდეს დიალოგი. გაერთიანებულ სამოციქულო ეკლესიას მსოფლიოში 6 მილიონი მიმდევარი ჰყავს. სადა მდებარეობს მათი ეკლესია, ეს ინფორმაცია უცხო პირებისთვის გასაიდუმლოებულია. ახალგორში ქართველებს ოსური მილიცია ანდარიშწორების მიზნით აჭავებს. ბოლო ორ თვეში 200 ფაქტი მოხდა. დაჭავებების მიზეზი 90-იან წლებში ჩადენილი დანაშაულებია, თუმცა ცხინვალის კონფლიქტის დროს მომხდარი მძიმე ფაქტები ახსოვთ როგორც ახალგორელებს, ისე ლიახვის ხეობის ქართველებს. ექსპერტები მიიჩნევენ, რომ დანაშაულების გამოძიება აუცილებელი იყო და შესაძლოა კონფლიქტის განვითარება შეეცვალა. ამ თემაზე სიუჟეტი სპეციალურად მეცხრე არხისთვის გაზეთ რეზონანსი ჟურნალისტმა მარი ოთარაშვილმა მოამზადა.
დაპატიმრებები ანგარიშ წორების მიზნით ახალ გორელ ქართველებს ოსური მილიცია დროებით აკავებს და პირობითი სასჯელი თათავისუფლებს. ბოლო ორ თვეში ორი ასეთი ფაქტი მოხდა. დაკავების მოტივად ოსური მხარე 90-იანი წლების კონფლიქტის დროს ეთნიკური ოსების მიმართ ჩადენილ დანაშაულებს ასახელებს. იმ დროინდელი მძიმე ფაქტები რაიონში დღესაც ახსოვთ. კომუნჯე ქალი იყო ოჯახის უფროსი, იმას ის ქალი დაიჭირეს მიაბეს ხეზე და შვილებს რო სცემდნენ გარეთ, იმას საყურებელი კაცი ცემისგან ისეთი ცუდად შეიქმნა, რომ აი დაინვალიდდა რა და მერე მალე მოკვდა ახალგაზრდა ასაკში. ასეთივე მძიმე ფაქტს გიორგი ეკალაძე შესახებაც ეხსენებენ. დღევანდელ დევნილს გაუპატიურებაში ადანაშაულებენ. თავად ეკალაძე ამბრალდება სიცრუეს უწოდებს, თუმცა ამბობს, რომ ახალგორში სწორედ ანგარიშ სწორების შეშით ვერ ჩადის. ექსუ ყველაფერი არის ტყუილი, არავითარი დაწიოკება იქ არ ხდებოდა. რომელი ოსიც იმსახურებდა, ის უნდა წასულიყო რაიონიდან. ბევრი მძიმე დანაშაული და დევნა ლიახვის ხეობის ქართველებსაც ახსოვთ. ერედველი დევნილი ამბობს, რომ წლების განმავლობაში ოსების მხრიდან მუდმივად განიცდიდა შევიწროებას. ოსებმა დაგვაწიოკეს, გამოგრეკეს. რასაც აქვიან, აი ესე აგვაღებინეს ხელი სახკარზე. ჩვენ მიწაწყალზე არიან ოსები და ჩვენ უნდა დაგვისტორონ ანგარიში, ჩვენ მიწაწყალზე ცხოვრობენ. 90-იანი წლების დანაშაულები მასშტაბურად არც თბილისს გამოუძიებია და არც სამხრეთ ოსეთის დეფაქტო ხელისუფლებას. ექსპერტს კავკასიის საკითხებში მამუკა არაშიძეს მიაჩნია, რომ ფაქტების გამოძიება აუცილებელი იყო და ამას შესაძლოა კონფლიქტის ისტორიაც კი შეეცვალა. ორი მსხვილი ტრაგედია, რომელიც გამოძიება საქართველოს ქართულ მხარემ აწარმოა. ერთი იყო ზარის გზაზე ქალები და ბავშვები ცალსე ავტობუსის დაცხრილვა ქართული შეიარაღებული ძალების მხრიდან და მეორე იყო 13 ქართველი სამშვიდობოს მკვლელობა. ანგარიშ სწორების საფრთხის მიუხედავად ახალგორში დღესაც ჩადიან ის ქართველები, რომლებიც შესაძლოა ანალოგიური მოტივით დააკავონ. ლიახვის ხეობის ქართულ სოფლებში კი ძველი დანაშაულის გამო პასუხს ვეღარავინ ითხოვს. ხეობა ქართველებისგან ჯერ კიდევ დაცლილია. ეთერში ახალი ცხრაზე და უცხოეთში მიმდინარე მოვლენები. 8 ადამიანი დაიღუპა და 54 დაშავდა ხორვატიაში ტურისტული ავტობუსის ავარიის შედეგად. დიდი სიჩვარით მოძრავი ავტობუსი ავტობანზე გვირაბთან ახლოს გადაყირავდა. ჩეხი ტურისტები ხორვატიაში საზღვაო კურორტზე იმყოფებოდნენ და სამშობლოში ბრუნდებოდნენ. დაშავებულები ზაგრების საავადმყოფოში გადაიყვანეს. დამასკოს ბოდიშის მიუხედავად ოფიციალური ანკარა საჭირო ზომების მიღებით იმუქრება. ხმელთაშუა ზღვაში პატრულირების დროს თურქული სამხედრო თვითმფრინავის ჩამორდების გამო ანკარასა და დამასკოს შორის ურთიერთობა იძებება. ინციდენტის შემდეგ თურქეთის პრემიერ-მინისტრმა ბრაზილიაში ვიზიტი შეწყვიტა. თურქული და სირიული მხარეები ჩამოვარდნილი F-4-ის ნაწილებს და მფრინავებს ეძებენ. სამძებრო ოპერაცია ხმელთაშუა ზღვაში, საზღვრის სიახლოვეს ტარდება. მომხდარ ინციდენტს თურქეთში სერიოზული უკმაყოფილება მოჰყვა. თურქების ნაწილი მიიჩნევს, რომ ბაშარ ასადი ცეცხლს ეთამაშება. ჩვენი ქვეყნის წინაშე მიუტევებელი დანაშაული ჩაიდინეს, ჯერა თურქეთის პრემიერ-მინისტრის საკადრის პასუხს გაცემს. მათ წინააღმდეგ ჩვენს ანალოგიურად უნდა მოვიქცეთ, რადგან უსამართლობა მოხდა. სირიის სახელმწიფო ტელევიზიამ დღეს თურქული სამხედრო თვითმფრინავის კურსი გამოაქვეყნა. ბაშარ ასადის შეიარაღებულმა ძალებმა F-4 ტიპის გამანადგურებელი სანაპიროდან 10 კილომეტრში, ხმელთაშუა ზღვაში ჩამოაგდეს. თვითმფრინავი დაბალ სიმაღლეზე მიფრინავდა. ეკიპაჟმა კატაპულტირება მოასწრო. ყველაფრის ლუსტრაცია მოხდა და შეუძლებელია რაიმეს დამალვა. ჩვენ ახლა ვცდილობთ გავიგოთ, თუ ზუსტად სად ჩამოვარდა თვითმფრინავი. ამის შემდეგ ჩვენ ყველა საჭირო ზომებს მივმართავთ. თვითმფრინავი ზღვის თავზე საზღვრის გასწვრივ მიფრინავდა და შემდეგ უკან შემოტრიალდა. დღესაც ცნობილი გახდა იორდანიაში გაქცეული სირიელი მფრინავის ისტორიის დეტალები. ხუთშაბათს პოლკოვნიკმა ჰასან ჰამიდმა მიგოზა ერთი ტიპის გამანადგურებელი იორდანიის სამხედრო ბაზაზე დასო და პოლიტიკური თავშესაფარი მოითხოვა. სირიელი პილოტის შესახებ ნათესავები საუბრობენ. ასადის მთავრობამ ჰასანს ქალაქ დერას დაბომბვა დაავალა, მაგრამ მან უარი თქვა ქალებისა და ბავშვების დახოცვაზე. ამიტომაც იორდანიაში გაიქცა. ჩვენ მოუწოდებთ ყველა პატიოსან მფრინავს, რომ მიბაძონ ჰასანს და არ დაემორჩილონ რეჟიმის ბრძანებებს. მიმდინარე კვირა სირიაში ერთ-ერთი ყველაზე სისხლიანი აღმოჩნდა. სხვადასხვა ქალაქებში შეტაკების შედეგად 200-მდე მშვიდობიანი მოქალაქე დაიღუპა. ხაზა სექტორში ისრაელსა და პალესტინას შორის შეტაკებები გრძელდება. პალესტინელების მტრიცებით ისრაელის სატანკო იერიშს 4 წლის ბიჭი სიცოცხლე შეეწირა. მძიმე დაშავდა ორი მშვიდობიანი მოქალაქე ისრაელის თავდაცვის სამინისტრო პალესტინელი ბავშვის გარდაცვალებაში ტერორისტულ ორგანიზაციას ადანაშაულებს. ხაზა სექტორში შეტაკება ერთ კვირაზე მეტია გრძელდება. ორგანიზაცია ჰამასმა ისრაელის ტერიტორია დაბომბა, რასაც თელავევის ავია იერიშები მოჰყვა.
ეგრიპტეში საპრეზიდენტო არჩევნების შედეგს ხვალ გამოაცხადებენ შედეგების გადადების გამო კაიროში უკმაყოფილება მატულობს. ტაჰრირის მოედანზე მუსლიმანი ძმების პარტიის ათასობით მომხრეა შეტრებილი მომიტინგეებს ეჭვიართ, რომ სამხედრო საბჭომ უბარათის მთავრობის წევრის აჰმედ შაფიკის დაპრეზიდენტებას ცდილობს. დემონსტრანტები არჩევნების შედეგის დაყალბებაზე საუბრობენ. საპრეზიდენტო არჩევნების მეორე ტურში მუჰამედ მურსი და აჰმედ შაფიკი მონაწილეობდნენ. ორივე კანდიდატი თავს გამარჯვებულად აცხადებს. I disagree with this amendment. სამხედრო საბჭო მოქმედი მთავრობის შენარჩუნებას ცდილობს. სამხედროებს ძალაუფლებაში დარჩენას უთ ისინი ხალხის არჩეულ პრეზიდენტს არცნობენ. ჯარისკაცები ყაზარმებში არ ბრუნდებია, ჯობია ჯარი წავიდეს და საზღვარი დაიცვას. ინტერნეტით მუქარის გამო ამერიკელ ჯერსი მორტონს 11 წლით თავისუფლების აღკვეთა მიუსაჯეს. მორტონი პოპულარული ამერიკული ანიმაციური სერიალის საუს პარკის სცენარისტებს ანდარისტორები დაემუქრა. მისი კომედიურ ანიმაციურ სერიალში ისლამური რელიგიის შესახებ მომზადებული სკეჩი გახდა. მუქარამდე მორტონმა ისლამი მიიღო და ინტერნეტში გვერდი მუსლიმანური რევოლუცია შექმნა, სადაც ტერორისტული ორგანიზაციის ალ-ქაიდას პოპულარობას ეწეოდა. მიუხენში ოპერის საზაფხულო სეზონის გახსნა ამერიკელმა ფოტოგრაფმა სპენსერ თუნიჩმა ნუდისტური ფოტოსესიით აღნიშნა. წარმოდგენაში 1700-მა შიშველმა ადამიანმა მიიღო მონაწილეობა, მათ ცხეული წითელ და ოქროსფერებში ჰქონდა შეღებილი. ფოტოგრაფი მიიჩნევს, რომ ამით მან რიჩარდ ვაგნერის ნიბელუნგენის ბეჭდის ინტერპრეტაცია მოახდინა. სპენსერ თუნიჩს 75-ზე მეტი მსგავსი გამოფენა აქვს მოწყობილი, მაგრამ ყველაზე გრანდიოზული 2007 წელს მექსიკოში გამართული ნუდისტური წარმოდგენა იყო, რომელშიც 18000 ადამიანმა მიიღო მონაწილეობა. ამერიკელმა ფოტოგრაფმა სპენსერ თუნიქმა მიუნხენში ეროვნული ოპერის შენობის წინ ფოტოსესიის მოსაწყობად 1000-ობით შიშველი ადამიანი შეკრიბა. მათ ცხეული წითელ და ოქროსფერ ფერებში ჰქონდათ შეღებილი. ჩემთვის ეს სპეციალური მოვლენაა, რომელიც მაძლევს შანსს ვიმუშაო 100-ობით და 1000-ობით შიშველ ადამიანთან ერთად გერმანიის ქუჩებში. ეს დიდი შესაძლებლობაა, რომ შიშველი სხეულებით შექმნა ხელოვნება. შტაბერომა სიცოცხლე, სიყვარული და ადამიანური სული. მე ძალიან მოხარული ვარ. ეს არის სხეულთა ფერების აბსტრაქცია ფერად მოედანზე. ფოტოსესიაში დაახლოებით 1700 ადამიანი იღებდა მონაწილეობას. ფოტოგრაფმა რიჩარდ ვაგნერის ოპერის ნიბელუნგენის ბეჭედის ინტერპრეტაცია მოახდინა. სპენსერ თუნიქმა ამ წარმოდგენით მიუნხენის ოპერის საზაფხულო სეზონის გახსნა აღნიშნა. აქ მიუნხენ გლადბახიდან ჩამოვედი, რომელიც 600 კილომეტრშია მიუნხენიდან. არ მინდოდა ეს უნიკალური შანსი ხელიდან გამეშვა. ძალიან მაგარი იყო, მაგრამ გამთენიისას 3 საათზე დაიწყო და ძალიან ციოდა. ახლა ცხელი აბაზანის მიღებას ვაპირებ. ამერიკელი ფოტოგრაფი 1967 წელს დაიბადა. იგი 1992 წლიდან მოყოლებული ნუდისტურ ფოტოებს იღებს. სპენსერ თუნიქმა 75-ზე მეტი გამოფენა მოაწყო. მსგავსი წარმოდგენა მსოფლიოს მრავალ ქალაქში, ნიუ-იორკში, ბარსელონაში, ლონდონში, კარაკასსა და ლიონში გამართეს. მე მსურდა მონაწილეობა მიმიღო შიშველი ადამიანების ჯგუფში. ეს პროექტი ჩემ ცხოვრებაში უნიკალურია. მე გავხდი ამ ყველაფრის ნაწილი. ჩვენ ვიარეთ ქალაქის გარშემო შიშველებმა. ეს ძალიან კარგი გრძნობაა, თითქოს ჯადოსნურ ზღაპარში ხარ. ყველაზე გრანდიოზული 2007 წელს მექსიკოში გამართული ნუდისტური წარმოდგენა იყო, სადაც 18000 ადამიანი შეიკრიბა. 2009 წელს მსგავსი ფოტოსესია სიდნეის ოპერასთან შედგა. ასე 23 ივნისი მეცხრე არხის ეფერში მომხდებიან ღამეს და სასიამოვნო კვირა დღესდის ურეთ მადლობა.